სიღნაღის რაიონის ქალაქ წნორში ბოლო მონიტორინგი ხურმის ბაღში ყვავილობამდე ჩატარდა. ამ ეტაპზე კი ბაღი გამონასკვნის პერიოდშია. მცენარის ზრდა განვითარება დამაკმაყოფილებელია, თუმცა ბაღში ათრაკნოზი შეინიშნება, რომელთან ბრძოლა ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ხურმის ბაღში დაგეგმილ ღონისძიებებთან დაკავშირებით აგროცენტრის მთავარმა აგრონომმა ისაუბრა. ჩამოვედით მონიტორინგზე. ჩვენ წინაწამლობაში აღნიშნულ ბაღში როდესაც ვიყავით, ბაღი იყო ყვავილობის წინა პერიოდში, ანუ იწყებდა ყვავილობას. მაშინ ჩვენ დავგეგმეთ ღონისძიება, სადაც ვიყენებდით ასე ვთქვათ ფუნგიციდების და ინსექტიციდების კომბინირებულ ნაზავს, რათა მოგვეხდინა დაცვა მცენარის როგორც ტკიპაზე და სხვადასხვა მავნებელზე, ასევე დაავადებაზე. ყვავილობის პროცესში ჩვენ ასევე დავაფიქსირეთ რამოდენიმე ადგილზე მავნებელი, რომელიც ყვავილში შედიოდა და აზიანებდა. დღესდღეობით ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე გამონასკულია, ყვავილობა არის დაფთავრებული, შეიძლება ითქვას, რომ ჩაიარა წარმატებით. მსხმოიარობაც, როგორც ბაღის ასაკი, ასაკიდან გამომდინარე, შეიძლება ჩაითვალოს ნორმალურად. დაავადებების კუთხით ვხედავთ, რომ ანთრაკნოზის ნიშნები კვლავ არის და რჩება პრობლემად და ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად მის წინააღმდეგ ბრძოლას. დღევანდელი მონიტორინგის შედეგად ჩვენ გეგმავთ ჩავატაროთ შესხურება, წამლობა, რომელიც მიმართული იქნება, ესე იგი, დაავადება როგორიც არის კეცი, რო არ გადავიდეს ნაყოფზე, არ გავრცელდეს და არ მოახდინოს უხარისხო ნაყოფის მიღება, ასევე კვლავ ანთრაკნოზის წინააღმდეგ, ანუ ამ ლაქიანობის წინააღმდეგ, რასაც ჩვენ ახლა ვხედავთ გამოხატულ ნიშნებს, და ასევე აუცილებლად იქნება ინსექტიციდი გამოყენებული, რომ არ მოხდეს, რა ვთქვათ, ნაყოფჭამიების გავრცელება, რომელიც დააზიანებს ნაყოფს. ეს რაც შეეხება წამლობას. რაც შეეხება ფოთლოვან გამოკვებას, ჩვენ გვაქვს წლევანდელ სეზონზე სულ ერთხელ ჩატარებული ფოთლოვანი გამოკვება პრეპარატებით, როგორიც იყო ტერასორბი, ტერასორფოლიარი, ამინოალექსინი და მულტიმასტერი. ეხლა ჩვენ გეგმავთ ჩავატაროთ მომდევნო გამოკვება, ფოთლოვანი გამოკვება, რომელშიც აუცილებლად გამოვიყენებთ ტერასორბ კომპლექსს უკვე ფოლიარისგან განსხვავებით. გამოვიყენებთ აუცილებლად ამინოქველანტ მაინორის და მულტიმასტერს. ხოლო ნიადაგში ჩვენ შევიტანთ აუცილებლად ბლეკჯეკს. ზრდის თვალსაზრისით ჩვენ ვხედავთ, რომ ნაზარდი დაახლოებით არის 50 სანტიმეტრი. თუ გახსოვთ წინა კადრებიდან და მითუმეტეს შაშან გადაღებული კადრებიდან, გეტყვით იმას, რომ მცენარე როგორი დაბალი იყო, ეტყობა კიდეც ნასხლავზე. დღეს უკვე ვხედავთ, რომ ჩვენზე მაღალი არის და მიდის ზრდაში. ანუ აგრძელებს ვეგეტაციას უპრობლემოდ. შეფერილობითაც ვერ ვიტყვით, რომ რამე საკვების ელემენტების უკმარისობა შეიმჩნევა ამ მომენტში ფოთოლზე. დანარჩენი გავაგრძელებთ მონიტორინგს და შესაბამისად მოხდეთ საჭირო ღონისძიების დაგეგმას და გატარებას, რაც საჭირო იქნება კონკრეტულ მოცემულ მომენტში. პრეპარატების შესაძენად და კონსულტაციის მისაღებად დაუკავშირდით აგროცენტრის მითითებულ ნომრებზე.